თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე გამწვანების აქცია გაიმართა. დარგავენ 10,000-მდე სხვადასხვა ნერგს. აქცია რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს ინიციატივით და თბილისის მერიის მხარდაჭერით გაიმართა. აქციაში ასევე სხვადასხვა რელიგიური კონფესიის წარმომადგენლებმა მიიღეს მონაწილეობა. აქტიურად ჩაერთნენ ჩვენი გამწვანების ღონისძიებებში და სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენლებთან ერთად დღეს ვამწვანებთ დენდროლოგიური პარკის ტერიტორიას, სადაც ჩვენ უკვე ამოღებული გვაქვს ორმოები და ნერგები, რომელიც ჩვენ მოვიტანეთ გარემოს სააგენტოდან, იქნება გამოყენებული ამ ტერიტორიის გამწვანებაში. ქალაქის მერის მხარდაჭერით გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ მოხდეს გამწვანების აქცია სახელწოდებით დარგე გაიხარე და გაახარე. ამ ფორმულირებით ეს არის ასე ვთქვათ პირველი ეტაპი და ფაქტობრივად გადაწყვეტილება მიღებულია, რომ ყოველ წელს გაზაფხულზე მეტი ჩართულობით და მეტი რაოდენობით მოხდეს თბილისში მერიის მხარდაჭერით ხეების დარგვა.